Pazar şartı bir de sokuyor mu kasma da? Her şey problem tutmadı ki bitkari tutma, artık akıt tebaa sapuriri. Artık yok sapuri adre. Yok sapuriri de. Her şey sokuyor. Hamde mi pomuç kolu? Atko. Ay boyut kolu da o kuyu. Ay. Ben seni bir gün teorik etti bir adet sekla. Biz de biz de mi kebit? Transporti ne var? Rok teba. O gasak dırta. Lehma arizaram. Ama skakhetçit, skakhetçit savat. Qvelam xelisuflebashi ikneba tu vtkvat igive sabanko sektori, romeltanats ekhla uke problemebi tsarmoishveba. Sheleva am shemtkhovashi banksats tavisi pozitsiebi gaachnia, magram faktia ro adamiani romelis midis da unda ragatsa startapi, anu pirveladi nabijebi gadadgas soplis meogneobashi, atsqleba garkvoul problemebs, romelta gadaqris gzebi jer am khalkhma aritsis. Amito mefikrop ro ak shemtkhovashi ხელისუფლებას თავრობას აქვს გარკვეული დამატებითი ღონისძიებები, მოსაძიებელი და გასაკეთებელი. ხშირად ვიყავი ხალხთან, ამის შემდეგაც ძალიან ხშირად ვარ და ძალიან ხშირად ვიქნები. ეს არის მთავარი პირველ რიგში იყო მოსახლეობასთან იგრძნო რა პრობლემები აქვს მას და გააკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ გადაუჭრა ეს პრობლემები. ჩვენს ხელს არსებულ ყველა რესურს აჭერის უმაღლეს საბჭოშიც ბუნებრივია პარტიაში თავისუფალ დემოკრატებში გამოვიყენებთ იმის, რომ მოსახლეობის პრობლემები მოგვარდღეს. ჩვენ გავაცანით კონკრეტული საკითხები, მათგან მივიღეთ კონკრეტული დავალებები, ასე თქვა და მათი ხედვები და ბუნებრივია ეს აიხსნება ჩვენ შემდგომ საქმიანობაში. თხოვნა მექნება სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და იმ ბანკირებთან, რომელმაც შეთანხმდნენ და რაღაც ღონისძიება გახორციელდეს, რომ ჩვენთან სოფელში, ჩვენ სოფელში კი არა, მთელ საქართველოს ტერიტორიაზე ეს პროცენტები, რომელიც უნდა მცირე იყოს, მცირე პროცენტით მისცეს სესხი და ხალხმა მოიბრუნოს ხელი.